ერთი დღით რომ ადამიანები გავხდეთ, რას გააკეთებდი? ჯერ გავჩერდებოდი. ადამიანები სულ სადღაც გარბიან. მე აბა ბევრი შეკითხვები მექნებოდა ადამიანებთან. ვკითხავდი, როდის ითამაშე ბოლოს? მეც ვკითხავდი, რას ეტყოდი შენს პატარა თავს ახლა რა შემთხვევით შეხვდა ქუჩაში? რატომ გონია რომ ყოველთვის ძლიერი უნდა იყო? რამდენჯერ თქვი მერე, როცა ახლა გჭირდებოდა? შენს თავს როდის ელაპარაკე ბოლოს სიყვარული? შენ გულს როდის მოусმინე ბოლოს და ნამდვილად? ხო, შეკითხვები მართლაც ძალიან ბევრია და პასუხები საინტერესო. ბოლოს ისევ თოჯინად დაბრუნებას ვისურვებდი. აქ ყველაფერი უფრო ბედადია, პატარა და თანაც გულწრფელი. მე მგონი გაგვიმართლა, რომ თოჯინები ვართ. ძალიან გაგვიმართლა. თუ ჩვენს ჩახუტებას უყურებ და რაღაც გეტკინა, ეს სწორედ ის ადგილია, სადაც საკუთარ თავთან აღარ ბრუნდები.